ისტორია მთელი პოლიტიკური ელიტისა დაწყებული ნერონიდან, ნაპოლეონიდან, გიტლერიდან, სტალინი, პუტინი და ყველა დიქტატორი გახსენდება. საინტერესო იყო რაღაცაირად მაყურებელი ძალიან თამამად მოყვებოდა და ჰქონდა იმ ადგილებში რეაქცია, რომელსაც ხანდახან არ გვიფიქრია, რომ რეპეტიციის დროს ეს შეიძლება ყოფილიყო ვინმესთვის, მითუმეტეს უცხოელი მაყურებლისთვის, რომელსაც ენარესთვის, მაგრამ მოყვება და პლასტიკას და აი მქმედების ენას გებულობს. ძალიან კმაყოფილები ვართ, არაჩვეულებრივად ჩატარდა ეს ფესტივალი. გვიხარია, რომ ინდოეთში, აი ამ არაჩვეულებრივ ქვეყანაში მოხდით აი ესეთი კარგი დღესასწაული. რაც მოხდა, ეს არ ვიცი რა, აი ძალიან დიდი მადლობლები ვარ და იმედია, რომ კიდევ ბევრჯერ ჩამოვალთ. დიდი მადლობა. ძალიან მოხიბლული ვარ ინდოეთში მსტუმრობით, იმიტომ რომ ჩემთვის ეს იყო აი სასწაული, ეგზოტიკური, გადასარევი მაყურებელი. აი ამოვიდა მაყურებელი და მთელი აი გულწრფელობით მითხრა თუ როგორ მოეწონათ, თუ როგორი აღფრთოვანებულები იყვნენ და მადლობას მიხდიდნენ, რომ სცენიდან ჩვენ ესეთი გენიალური წარმოდგენა ვანახეთ. Namaste India!